დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ჩვენ ახლა ინტერაქტიულ ეთერს ვუთმობთ. Დროს ჩვენი ტელეფონის ნომერზე შეგიძლიათ ჩვენს მაყურებელსა თუ რადიო მსმენელს დაგვიკავშირდეთ 557-98-98-ზე და გამოხატოთ თქვენი პრობლემები, თქვენი სათქმელი რა იქნება ჩვენს ეთერში და ჩვენი კითხვაც ასე ჟღერს დღეს რა პრობლემები გაწუხებთ სწორედ აი ამ საკითხზე ვისაუბრებთ. Ძალიან საინტერესოა, როდესაც არჩევნებამდე 15 დღე რჩება, რა დაკვეთა აქვს ჩვენ საზოგადოებას და რა სურვილი აქვს, რა პრობლემა უნდა მოუგვარდეს მას მომდევნო 4 წლის განმავლობაში და რას ელისის ხელისუფლებისგან, რომელსაც აირჩევს, რომლებითაც ასე ვთქვათ დაკომპლექტება შემდეგი მოწვევის პარლამენტი. Საინტერესოა, აინტერესებს თუ არა იმ პოლიტიკურ პარტიებს და იმ სახეებს, რომლებიც წინა საარჩევნო საზოგადოებისგან მხარდაჭერას ითხოვენ, საზოგადოების პრობლემები და ჩვენ მუდმივად ჩვენი ეთერებიდან საუბრობთ იმ საზოგადოებრივ პრობლემებზე, საზოგადოებრივ მნიშვნელოვან თემებზე, რაც აუცილებლად უნდა მივიდეს ადრესატამდე იმისთვის, რომ პრობლემები მოგვარდეს და ის რეალობა შეიცვალოს, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს. Მოკლედ, გამოკითხული კვლევებიდან გამომდინარე ჩვენ ვიგებთ, რომ მოსახლეობისთვის ნომერ პირველი და მტკივნეული საკითხი ეს არის ეკონომიკური პრობლემები, გაძურებული ცხოვრების დონე და სოციალური პრობლემები და გამოწვევები, ეს არის უმუშევრობა და ის ფასები, რომელიც ვერა და ვერ დასტაბილურდა და ვერა და ვერ შეიცვალა ჩვენს ქვეყანაში. Ეს იქნება მედიკამენტებზე, პირველი მლადი მოხმარების ნივთებზე თუ საკვე პროდუქტზე. Მთავარი გამოწვევა და მთავარი პრობლემა თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის არის ეს, რომ ჩვენს ქვეყანაში ხელმისაწვდომი იყოს კვება საკუთარი ოჯახის წევრების, ბავშვების გამოსაკვებად და ხელმისაწვდომი იყოს ცხოვრება. Სწორედ ამიტომ არის, რომ ჩვენს ქვეყანაში, როდესაც აი ასეთი მზარდია ფასები თითქმის ყველაფერზე, უამრავი ადამიანი გადადის ემიგრაციაში საცხოვრებლად, სადაც გაგიკვირდებათ და ბევრად უფრო მარტივია ადამიანისთვის ცხოვრება და პროდუქტების შეძენა, ოჯახის რჩენა, ვიდრე საქართველოში, იმიტომ რომ სამჯერ, ოთხჯერ და შეიძლება 10ჯერაც კი უფრო მეტად ძვირი იყოს ის პროდუქტი, რაც ევროპაში მაგალითად 1 ევროღირს ჩვენთან არის ხოლმე ხშირ შემთხვევაში დახლზე 10 ევროთ. აი ასეთი ძალიან დიდი სხვაობები გვაქვს, რაც პირველ რიგში ალბათ ყველა ადამიანისთვის იქნებოდა შვება, რომ აი ეს შეცვლილიყო, აი ასეთი მიშვებული პროცესი, რომელიც ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას ძალიან აზარალებს. დაგვიკავშირდით სტუდიის ტელეფონის ნომერზე 557-98-98-ზე და რა არის თქვენი დაკვეთა საზოგადოების მხრიდან, რა მნიშვნელოვანი პრობლემები არსებობს და რა გამოწვევებია ჩვენს ქვეყანაში ისეთი, რომელიც აუცილებლად უნდა გადაიჭრას, აუცილებლად უნდა მოგვარდეს. Მოკლედ, დღეს ჩვენ ეთერს ვუთმობთ იმ პრობლემებზე საუბარს, რომელიც ჩვენ საზოგადოებასაც უყებს, ჩვენს მოქალაქეებს და საქართველოს მცხოვრები ადამიანებისთვის დიდ პრობლემას წარმოადგენს, თუმცა თქვენ შეგიძლიათ ჩვენს ეთერში იმ დადებითზეც ისაუბროთ, რომელიც გაკეთდა ჩვენს ქვეყანაში და რომელიც თქვენი მხრიდან შემჩნეულია და მოწონებულია. თავისუფალი ხართ ნამდვილად აი ამ შეფასებებში, თუმცა მაინც საინტერესოა პრობლემებზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ გადაჭრის გზები დავსახოთ, იმიტომ რომ კონკრეტულ ადრესატებამდე მივიტანოთ და შემდეგ პრობლემებს ეშველოს. მოუსმინოთ პირველ მაყურებელს. მოგესალმებით. გამარჯობა, ღია ეთერში ხართ. Ne perioada de unde este gândeaua, dar voi calificați, dar primul problem este să se scoată să se rezolve, dar nu e mai tot pe perioada de. Ili e ceau ceau să dar nu se este de să le sabă de viu cu toro, dar una se vă o pala că e sunt toro. Ce o arce să vă duro, că da mi sunt fondă. Trame la poți să ce mă să pleu, trame la are tot să are parlament. Da cum se ia că se ia. Are și un sarcină condepte, dar să obișnuiți că sarcină dai. Taudeba, sa apelasiu instanția și sa da telul de bien, ci ce azi murut de nogef să ne bat. Am avut de asta uri, am avut ceva pe sebe, am avut băieți, este unde și cum are se problema cu ce se mai jos. Aveți, ta un aclebiul da, sta aclebiul cu culturul da. Am avut o ședă că nu ne vrem eu, ta la de ne vergam de talul. Adică ta la risa fi tip. Nu, Indonezeu, ta la risa fi tip, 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 Simbolica ar fi pentru că dacă tu duci asfixia, așa e cu ne și cu tazrev de aripuze gamostatului. Ar să fi gerbze și mă trebuie de zăc sunt de biori gamostatului, dar nu spune că te duci de bărți. Dacă se go, nu ce, unde discuți noastră,
Nici clubul de istorie, Ahmed. Noi nu trebuie să fim redactori, da. Ese îi mogle drum șeva jamot ca unat le bloba de cnobiere bi sama hleba. Aris ki modeli se evito, ce costuci ar uiți, po, 80 de ani, constituția, nevri miugebel norma. Ari 80 de mirebuli codexi gwa. Administrația s-a mai dat de vota, cum s-a rauit are că s-a arătat să rămână organizată. Nu sunt de sus, dar nu e ca mie, ești mai dat de nubi, ca nu e ca da? Ești, ești, am dat sur regalele. Arul acceptat de bătăuți zile de zi, arul armitit pe sarcină, odepici. Dar arul din acceptat de da. Ca să gebia, madluba zari, suis, gait, șazari, tum, sa tu ca în contact, ce sa-ți lebul barom, ftlat, ge sau pratim, sakit, sa romeli, tu ca în tuis problemuri, da, getahme, bita, ucile belia, snobere, bisa, mahleba, igivi arceuni, ptar mi marte, bași, sa arceuni, codex, sotne, da, ase, șemdec, peuri mi martule, bitari, si seti, sakit, hebi romeli, tuen, ma sa zuga doba, munda, i sode, si mistuis rom, sakutari, uplepe, bita, ica, elementarule, amistuis, arise, sa ucile belia rom, canoni, i sode, timitom rom, condes, informația risi upleba gocs risi arada ase shemdeg. Chem saubrob dges gadatsemashi problemebze ra problemebi da gamoçoebi gaçuxebt da ra aris is mtavari sakitxebi romelits unda gadaijras. Mousminot morig maqurebals ghe etershe khart. Dia tunela so gadasule pemetoro. Es qela ekonomiuri socialuri problemebi, kvadamashi romotas indidresi resursebi da chve intelektualuri da bunebrevi. Are gamoçoebi chveni gaunatleblobi, no ara Samadhani, arcevne, de ce nu da? Taurobi sa iese, nu da, cu cine vori, vori, gadați pe tine, vei fi, mi-ți zgad din rita. Într-o, este de tauri probleme mari, de ce mi a zis, unde a tanat o lepistă, s-a chite, s-a mai lebri cultura, sunt da, mi-ți drog de ultimul, acelui smedie să și colebe, ma, ce să vă misă, de cineva, că Samadhani, arcevne, codexi, pare, mo, e treba, competentului, da, pirolul ce sunt, da, multul profesion, da, complexe, bune. Parlamentii români, parlamentul s-a bunivot de acolo, da? Nu e da, ca un cuvânt, dar nu e de șef cuvânt și tu dare de martorii, dare de cine va vorba pe ei. Dare bulii de bulii, i se rogor, pasul de dare, vă ce am făcut, da? Ben și că prom, i chita de un cargo cu de teritorii de Tu ce ne se gavă de zece, tu ai când dat pirii spune, da, ori eu care îi zahar o. Da, am dat un tare, pentru că vom ceva, ca și că sunt, o ce am făcut, s-a mutat, sunt revoluție, e pare, e nu-ți gama pe ei. Chiar și suflet, nu e tare de bază, dar sunt canonii ce au avut alia, am dat o altă revoluție, nu e bine, o altă revoluție, mă fac trebuie să fac, am dat o altă smă ucă de tron, e să rase când e, ce de ce, nu dau un procent, pot da un polot, canonii rexebit, pot fi spart de ce ar da să-ți pun, da, ar da o fericire, de el când e, că bani, să ai ce mi-i pot da rog, ce am făcut, am dat o bășit. Ibaton, madluba zaris twist, ai mistuis rom dacă cavșetit e chartit ca ce meșe, hoti, hoti, șuidi, otmăz darva, ormezat, hoti, meti, otmăz darva, ca hau ce în telefonist numele de rap, probleme bicați, uhept, ram, tauri, gamăți, oibe, ce în scopane și romeli, sunda, mă guardez dacă ai aici, rasi, sari, ce în smir, da, smul, kit, hoda, ra, aris, musah, leubis, dacă ai tam, zine, sar, ce nu, tot meti, trece, bada, este salian, sa interesua, sordami, domari, se zgadeți, mă rog, uvis minut, rars, cu ei, dacă ai tam, uvis minut, ma urebel, smoge salnobit. Gismet Calbaten. Ceni Kramis, ăla de dizi problema, are să sunt tauroba. Tauroba, romel mat, verga, igor, rodesa, fizatis, o crăpana și veluri capitalismi, oda, ne vera pe zgau, hdebio, da vermo verevio, da verșe, suliam, gomane oba sau unda, da e curos, cudida, avides. Tauroba, romeli, tizahis, sașua, lohel, pasiaris, oriata, silario, ai umbrau, tamet, concretul, ima da. Soplioși, vercet, cuecana, sverdami, sahele, romeli, cuecana, cuecana, matla, normaluri, zgomare, oba, pro, policiel, sconde, ima, de dabali, hel, pasi, rad, sașua, lohel, pasiaris, gamua, schaza, e cu acerma, premier ministru ma, acest polițel, dar absoria ta silare, helpazi, polițelii romerit, i-ați însuidoba, da, i-ați scăpanașit S-Rix. Dar o zis asta, dacă se vor răba să rap, sunt da, sașo alo helpazi, da, pavianti, vata, da, piața si helpazi, bidan gamodina, sașo alo helpazi, oria ta silare. Așa cum tauroba, unde s-a vizit, am de s-o desăț, vă rog, de bada probleme, vizalie, în teorie, mă grăm, albat,
Scuibiți și eu, Mirseul a nezgaurit. Pas mă usminut, morig ma urebaz dat, cu endra probleme, bicat, uheptera probleme, zgamă optit, moge salmă bit. Alo. Da, merge o bachismet. Ai hleti, ai achidam na da, tot ce mă dai cu, da. Medi patrușa se patun tahan mă uraș, albatone irma, dirihani arcean, da, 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 ai gândit la asta, de la Meperecle, Dros, Meperecle, Cocheni, Didi, Lechiano, Vasomi, Oluda. Ubral, Adamian, Cangonet, ne-am ditarivat, ce mișor mi-a povlut cu lapis. Ați mici, ați mici, mă rog, ca nu. Mil hindi, arme. Ai, mi le vin ca doctor, am depirat dar. E mama o ta uba zic, că am ce rogul egoismiari. Tore basi, dres, e frani, gul, puli, gul, da, e revere, e frani, da, Ai, ეს ნარკომანია რო შემოდა ყოველთვის და უჯერად ყდება მაღაზია. Ჩემ მერა მე არც მაღაზია მაქვს არაფერი. Უბრალოდ ის 4 წელს ბავშვი რომ მოიპარავს. Და ეს ბავშვს რო ზედა დედას უხარია. Და პოლიცია ვერ იჭერს. Ეგ თქვენ მომავალში საცხარულად და გონე კორშარული და ქურთიშვილი გამოსულოდა. Და დედა ღამე ორი ნაბიჯი ისა მე არც ორი ნაბიჯი მაგ მიკუთრი მეორე გლეხი კაცი. Უბრალოდ ესე იგი კრიმინალური დონის ასე თქო. მაღაზიებს urdobe, tot metrul de bani chiar mă pide, turme ver mă pide, gogoe mi se parave, gogoe mi se parave, dai din moti, mi-e grozit de curte sau de șuleți. Iar cu planii fiți date, plani moti e, taoba ca upeduri, taoba, am în iară în la paracos. Le cel va merge, pur și pur, iar am potes la mama, taoba se picru. Cu ecana, rogul n-au dat, nici nu dat, deci cu ecana, verca, nici nu dat. Casagebia, ești în mocletrom, șeva, jamat, cu un sau brotim criminal urdoneză, romelit, umate bulia, cu un scocane și da, romelit, asutcat, canapiro, pe psam, cu el, pe șem de graziții sau brotii, stromahal, gazdebi, magalta, tip arabe, magazie, pșta, se șem de mesmist, cu un inam, du le, du el, ești salient, didi problema, da, gasatualist in ebelia, da, ești probleme, bi musta cu arebelia, ahal, gazdebi. Იგივე სხვა საქმეებით უნდა იყვნენ დაკავებულები, განათლებაში უნდა ხარჯავდნენ დროს და ესეც აი ამ ქვეყანაში არსებული სისტემიდან გამომდინარეა, რომ დღეს ასე ვთქვათ აი ამ ყველაფრით არ არიან ჯანსაღი ცხოვრების წესით მაგალითად დაკავებულები ბავშვები და ასე შემდეგ. სერიოზული პრობლემაა, გეთახმებით, მადლობა ზარისთვის და მოусმინოთ მორიგ მაყურებელს. მოგესალმებით. მოგესალმებით, იგი გენაცვალე. ჩვენ ქვეყანაში პრობლემებს რა დაალეთ? Ragamole, ai eclat, ai eclat, ai zahir, cartul lui Osman, ai starul lui Osman. Enzii, ai zahir, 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 Sara se bucură și marul pare gulirebeli organo, falsebi pare gulirebeli organo. Romeni zgat, o să rolim pe falsebi. Timi to rog pe argat, o bine soare. Timi e și ce ne vede bai ramota. Calhi, iu pe bate i ceva. Asi arabi, da. Ne gmerti zeșinote, sora scoate zgat, mă e să vinci pa.
Madlobă, zari, stuiți, da, mi-i stuiți, rom, dacă ca și de ceartă, ca de ce meși, diah, martal, bizan de bit, pasebi, arisis, tavari, problema romelicu, oela, oja, sadzu, heps, romul, zec, martla, sunt, ar se putea să te zgori, da, e, sa, ari, kneba, siah, leciun, zgoraneși, mirebuli, da, halu, velosipedi, a se, aris, oela, oela, europul, coraneși, sadat, se dezgori, ar se putea, a misi, kit, business, a harșa, uzli, rom, tanha, muamatos, concretul, producte. Aia se ti logic, uri, a se tu, dezvoltări cu atât nerăsăpăv, smogind de pădure, schiți de pă, business, tabi supălia de da, dos atilari răgătiți de jos, schiți de pă, aslărat găgidos. Ai mici măcontrole băli organul aruc, caos n-am duat. Mă usminut mori exagerat, dar a problema zgâmo, optit ră, ziritadi probleme bicișine și de căs cei nu cu gâne, mă gheșalmă bici. Cold, daici adot, please. Îi da pire terșe cartii sau bret. Gaiți și așam zucarot zari, hoti hoti schiudi. Otmuz darva ormazet, hotmedi otmuz darva gahlab. Cine telefonist numeri da? Să obrotim probleme bzeromelit. Cine smosahle uba saț uheb zarcione babde hotmedi dritadre. Să interesua iți antuara politicurma partie ma da im adamene maromle bitxeli suple bășim mosla stilu pentru să zogadu pas parte cerest xoven. Să zogadu bise aiam probleme bise saheb. Magis gismen dria eterși hart. Camer joba, pe da pe reter și hart. Camer Isa ubret calbaten. Camer joba. Gismet, tu șai de la televizor, ciao, ți-e tmade telefonul, tu isa ubret, moge salmă bit. Alo. Isa ubret, cu esmist, cu enihmade droi cargeba, gismet. Moge salmă, preocupam de el. Ai da probleme bigat uheb trogit hrăt amista obaze. Gaiti șazari, rogor ceas problema conda tavidanue, gekneba ce s-a zlebul barom, dacă uicau și de terti mi dac tot isrom, rodeset, dacă uicau și de biti sau obret, auțule bat telefonis meșo obit, dat televizor, tauț e tma. Mă us minut morig zar, smoge salmă bit. Camer joba, calda. Camer joba. Mai mult decât pe robot, disprobabil robot demu demu gheorghel din ceva. A capturat capturile bizgan, gamale bui de capturalizații este robot citrian epoca rom. A capturat o garbian, a chinit ipodan, turmi romilzat orcipra economicuri mișnic absurda. A capturat și turme gamut euli a economicuri progresidan demografiuli catastrofa. Dar mă gândesc, ai dat să-ți scrii suple la paragraf, scot traba popdeca, ca așul de rusă, rogos traba popda, mișa, naționale, este traba popda, nehal, vizionale. Dar ca vii stava cadia, fel ca în pirveli adgili, meori adgili, meșami adgilda, voadele, mimisana, dana tirebe, sau ce ne văd, romelit, scot, dana tirebe, momce ne distri se udeva, dar a musahle o distri, a musahle o ba, unda, ce e un maximal vot, ca să gebi, idiotic pazași. Ca să gebi. Madlo bazaristui, imi rom, dacă ca și tita chartet, ca de cemeși, raris, mosahleobis, dacă eta, da, mosahleobis, probleme bi, ina sa arcemno, drodise, stutmeti, drerceba, raris, cu eni probleme bi, romosec, da, sahele, dreter, și da, romelic, auciliobat, unda mogardes, im heli suplebis, mier, romelic, zalian male, stutmet, dreși, ahal realubași, Enepș cuens cu anesta, cum viți tromzali în male, o dacă cu octombrie șem de ca hali parlamentul cu coleba, hali mățoi parlamenti, hali heli suplebă, da, s-a interesua izrune pentru a rea am probleme, bismo care baze romeli, cuen s-a zocat de obas ați uheps. Huti huti șuiti, o tmățtar va, ormăzdat hutmeti, o tmățtar va, ca hlad, cuen istudii, telefonis numeri, da, velu de bit, cuen ima urebli satura, de umsmeneli, și pase bazra, risis probleme, biromeli, cuen gaz uheps, cuen s-o ceah să zicem că romelit țuani cu organism tăuari gămuțoaiva da, megetru timas răsăcul de băs, așa că două bis gămuc îi trebuie bis dros, cu alăzem tăuar problema de sarisistrom, magali pase bia, țuani cu organism economicuri probleme bis socialuri probleme bis așa că două da ziri tădi accenti că două țuani măcală că bis mărdani mazerom, chel mișa tu domit xaur bis doane da piro pe piara cu țuani cu organism, rad titol ojachs ați zicem că titolul ojachis biujetze ai Saheba. Mă usminut, morig ma urebăl, zhia e tărșe hart. Camar joba, bine. Camar joba.
გასაგებია. Მადლობა ზარისთვის, იმისთვის რომ დაგვიკავშირდით და ჩაერთეთ გადაცემაში. Ბევრი პრობლემაა და ყველა იმას ასახელებს, რაც მისთვის საინტერესოა და მას აწუხებს. Საინტერესო ნამდვილად არის თქვენი შეკითხვა, როდესაც სამწუხაროდ ვიცით რუსეთის გაცხადებული ღია პოლიტიკა, რომლებიც ამბობენ, რომ ეს არის წითელი ხაზი, თუ კი საქართველო ნატოში გაწევრიანდება. Და თქვენ სწორედ ამაზე საუბრობდით. Თუმცა ჩვენმა ქვეყანამ წინ სვლა არ უნდა შეწყვიტოს, ცდილობა არ უნდა შეწყვიტოს და ევროკავშირი ჩვენი ქვეყნისთვის არის ძალიან კარგი იმ ასე ვთქვათ დადებითით, რაც შეიძლება მათგან მივიღოთ, თუნდაც ეკონომიკური ასე ვთქვათ წინსვლისთვის და განვითარებისთვის. მოუსმინოთ მორი გზარს, მაყურებელი აღია ეთერში, მოგესალმებით. გამარჯობა რგენა. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ხართ, ისაუბრეთ. დიდი პატივის ცემით პატრიოტთა ალიანსის მთელ შემადგენლობას. Რა თქმა უნდა, რვა ნომერია საჭირო, რომ შემოვხაზოთ. Ყველაზე დიდი პრობლემა არის ბანკი. ბანკი დღეს, დენაცვალი ადრე კაჩაღები ტყეში იყვნენ და აკაჩაღებდნენ ხალხს. დღეს ბანკები აკაჩაღებენ ხალხს. გთხოვთ, პროგრამაში შეიტანონ, რომ გაცემული სესხების ხელშეკრულებებისა და გადახდილი თანხების ანალიზი გააკეთონ. დღეს პენსიონერების 420,000 პენსიონერს ეს ხაგებული და საერთო ჯამში 1,200,000 მოსახლეს აქვს ეს ხიაგებული. აი უნდა მიაქციონ ყურადღება, რომ ანალიზი გააკეთონ ხელშეკრულებისა და გადახდილი თანხების ანალიზი. აი მაშინ გაწოდება საქართველოში მდგომარეობა. 92 წელში ბანკებმა რომ შეწყვიტეს ბანკიდან ფულის გაცემა, როგორ შედა პარლამენტარები ბანკის მართველის გვერდზე, მაშინდელი ბანკის მართველის გვერდზე, წარმოდგენა არ მაქვს. ამას უნდა მივაქციოთ ყველაზე დიდი ყურადღება და ყველაზე დიდი პრობლემა ჩვენთვის ეს არის. გასაგებია. Მადლობა ზარისთვის და იმისთვის, რომ დაგვეკავშირდით და ჩაერთეთ გადაცემაში. მართლაც ბანკები დღეს სერიოზულ პრობლემას წარმოადგენენ ჩვენი მოსახლეობისთვის. მე მესმის, რომ შესაძლოა ბანკში მიდიხარ და სესხი გამოგაქ, შემდეგ ეს აუცილებლად უნდა გადაიხადო და გაცნობიერებული გქონდეს. თუმცა ჩვენ აქ ვსაუბრობთ იმაზე, რომ არ შეიძლება მაშინ, როდესაც აი ესეთი დაბალი შემოსავლები გვაქვს ქვეყანაში და ეს გაცხადებულია და ყველამ ძალიან კარგად იცის, 45%-ში გთავაზობდეს ბანკის ესხს, 35%-ში გთავაზობდეს ბანკის ესხს. ეს არის წარმოუდგენელი, ეს კაბალურ პირობებში ჩაგდება ადამიანის და სრულიად არაჰუმანური დამოკიდებულება მომხმარებლის მიმართ. მოგუსმინოთ, მაყურებელს ღია ეთერში ხართ. ალო. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, გამარჯობა. მე გასულხეთ პენსიონერ. დიახ. ალო. დიახ ბატონო, გისმენთ, ყურადღებით ისაუბრეთ. პენსიონერი გასახლებს, ვეტერანი პენსიონერი. 75 წლის სტაჟი მაქვს. 75. ხალხს თავის ცხოვრებაში არ უმუშავია და იმასაც ის პენსია როგორც მე
დამშინის ხალხი. Ხედა რამეს მასწორებდით. Ხოდა მე მაგარი თულა მისე, შენ შულებ, შული შულებ. Აი, რას მიკეთებ? Ვინ კითხულობს რა გამიკეთებია? Ხეთესაში იმ ძიდას ხურებაბა. Мне не хватило сигарет, газиндебули, ყველაფერი. Რომელიც შემოწვა, არავინ არაფერს არ მაგდებს. Არავინ არ კითხულობს, წები თუ შევი. Ხოთ, აი ამას მიახშო ყურადღება, ვის მუშაობს და აი შეიძლება იყოს თავის ხედა მოსება, იმას ცოტა მეტი ქონდესა. Ამას ცოტა დაუკერეს, იქაც ვისაც არ უშავია. Აი მე მეწყვის მაგალითს შემი ამყარეგი. Ჩასული არა ისრაელში, ახას პრესეს გმობი და იქაც 1200 დოლარს გემურობს. ეს საქმე რა გასო? ამას აპატრონი არა ხავს გასო. Ну что это ада интерес არავი. Ай მიხარჯა, გამახებინე. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. გიპასუხებთ აუცილებლად პატრიოტ ალიანსია ის პოლიტიკური პარტია, რომელიც საუბრობს იმაზე, რომ პენსიები რანგირებით უნდა ხდებოდეს და ეს რანგირება აუცილებლად უნდა იყოს ის ადამიანები, რომლებიც მთელი ცხოვრება სახელმწიფოს ემსახურებოდნენ და მუშაობდნენ ქვეყნის განვითარებისთვის, სხვაგვარად უნდა იყვნენ დაფასებულები და მათ განსაკუთრებულად, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული პენსია უნდა ქონდეს. Თუმცა სამწუხაროდ ესეთი დაბალი პენსია დღეს ჩვენს ქვეყანაში, რომ ვერც ერთი პენსიონერის რეალობას ვერ ერგება, ამიტომ აუცილებელია, რომ ნებისმიერი პენსიონერი იქნეს ღირსეული პენსიით, ასე ვთქვათ, დაფასებული და გათვალისწინებული იყოს ის, რომ იმ მოცემულობას ერგებოდეს პენსიები, რომელიც ჩვენს ქვეყანაშია. მოუსმინოთ მორიგ ზარს და მორიგ მაყურებელს, პირდაპირ ეთერში ხართ, ისაუბრეთ. გამარჯობა. Absolutorat să te aștepți în a gămoșul restaurant. Ne tuiton pensionari de aflat. Mătla băsesc cu ce simt că da, o le poți romușa obi da. Arăteri garantie ar cu da romul do dite da. Ușe vor ne cărga stuara. Magram am simțoși ne minja. Avu nișnuit mare guli de pe comisie de lucru tăcșe bobel tăcșe. Thau este să arge blu tare guli de pe am cu la pasă. Electrodeni tu. Ali, ausmia se alții me prehana. Ce nișem la pensii, dar acolo de didi naturi am gadat se ha depșit am lăsit mirubis. Da, tuito mare am milionare de gadigi mulebi. E cargati cu merit, merit tanam de dubaze. Ეს დავით ნარმანია ახლა მარეგულირებელი კომისი გამოცდილი და თვითონ რაში ენაღულებს პარლამენტში 10000 დაიხადეს ხელფასები და თანკეთა ყველა მილიონერია ზირითადად იქნის ზიარ და ტელეფონები სამაშტარია ლათული ჩვენ ახლა ჩვენი მხრებით მოვიტანეთ აქამდე თვითონ ეხლა დისკაცები რო არიან ვიშოვნეთ და მოვედით ახლა გათმობა არ გინდა ბოლოსდაბოლო ზამთარში სიცივეში უნდა იყო ამ ხნის პენსიონერი ხალხი ვერ გავიგე არაფერს არ ექცევა ყურადღება არაფერს რას აკეთებენ ზები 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 არ გადაგვაყოლეს ამ ზებს ამ ცოცხალ ადამიანს არსებობა უნდა ელემენტარულად სიმსიმფულად გადარჩენა. Გასაგებია, მადლობა ზარისთვის, მადლობა ზარისთვის, თუმცა აი ეს გზებიც არ არის მოწესრიგებული, მიდიხარ და უცებ შეიძლება ორმოში ჩავარდე, აი ესეთი მოცემულობა ქალაქში ნებისმიერ უბანში, სადაც არ უნდა გაიარო. Მადლობა ზარისთვის, გეთანხმებით, პენსიონერები განსაკუთრებულად მძიმე მდგომარეობაში არიან ხოლმე და ზამთარი ახსენეთ თქვენ, არა ერთხელ ჩვენთან პენსიონერებს დაურეკიათ ზამთარში და უთქვამთ, რომ მე არ მაქვს გათფობა ჩართული შუა დეკემბერში, იმიტომ რომ შემდეგ ვერ ვიყიდი წამ ან ვერ ვიყიდი საკვე პროდუქტს, იმდენად დიდია კომუნალური გადასახადი, რომელიც მომდის. Და აი ასეთ რეალობაში, ასეთ მოცემულობაში ვცხოვრობთ სამწუხაროდ და არც პენსიონერია აქ დაფასებული ჩვენს ქვეყანაში და არც დასაქმებული ადამიანი სამწუხაროდ იმ გაძვირებული ცხოვრების პირობებიდან გამომდინარე, რომელშიც ვცხოვრობთ. მოუსმინოთ მორიგ მაყურებელს, ღია ეთერში ხართ და თქვენ რა პრობლემები გაწუხებთ? გამარჯობა. Ra problemele noastre sunt că cine da să schimbe business-ul scambi care bază, cine da să schimbe business-ul ver cam să deba. Nu ce la banagia sunt lipsite de un tip de nu ce la banagia gada să scoate ce comerțime, doar de asta a zis, da, e cu tamul la astea. Iubitorul care da să schimbe un tip de un ის დაბალი გამოდის ასევით, ვიდრე აქ წარმოვლული საქონელი. ისეთი გადასახადებია,
საშინელი რა ვიცი მე პარტიაზე არ ამიგრამე რომ ეს კომერციული გადასახადები საერთოდ ქალბატონები ხარკა მოსახლეობის გადასახადები არის ძალიან გარდები სამჯერ გარდები გადასახადები და საჭირო კომერციული გადასახადები საერთოდ უქმნება და მოსახლეობის გადასახადები სამჯერ გარდები. გასაგებია, მადლობა ზარისთვის და იმისთვის, რომ დაგვიკავშირდით და ჩართეთ გადაცემაში. გეთანხმებით, ყველა სიტყვაში ნამდვილად უნდა მოხდეს შემცირება იმ გადასახადების, რომელიც არის კომუნალურ გადასახადებს ვირაუდივართ. ნამდვილად ოდნავ როგორც კი აცივდება, მოგვდის 300-400 ლარი კომუნალური გადასახადები. 5-5-7-98-55-98 გახლავთ ჩვენი ტელეფონის ნომერი და რა მთავარი და ძირითადი პრობლემები გაწუხებთ, რა არის ის მთავარი დაკვეთა, რომელსაც წინა საარჩევნოთ აძლევთ პოლიტიკურ პარტიებს, რომლებსაც მხარდასჭერა სჭირდებათ ახლა საზოგადოების მხრიდან და არჩევთ თუ არა სწორედ აი ამ დაპირებებით, რომელიც თქვენ გაწუხებთ და აქვთ თუ არა აი ეს აქცენტი, რომ აი იმ პრობლემებს მოგიგვარებთ, რომელიც თქვენ გაწუხებთ. 5-5-7-98-55-98 გახლავთ ჩვენი ტელეფონის ნომერი და ვსაუბრობთ იმ პრობლემებზე და მთავარ გამოწვევებზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს მორიგი მაყურებელი შემოქმედება. მოგესალმებით. გამარჯობა, ღია ეთერში ხართ. ჩვენ კარგო, მე თავიდან პირობი, როგორც ქართული და ანუ იხლი ხელი ყველაფერი მე მომწდა და შემდეგ როცა გამოდა ქართული ეთნება, აი სამგებლად, აი პირდაპირ ყოვლის სამგებლად, ისეთი ადამიანები მიიყვანენ, ვინც ჩვენ ვცხოვრობ ჩვენ გვერდზე. გისმენთ, ძალიან ცუდად ისმის თქვენი ხმა, განაგრძეთ საუბარი თუ შეიძლება. მე ერთი რაღაცა იკვირს და დავაკვირდი და მივხვდი ეს რაღაცას. აი ბატონი თანხმოურავი და ქალბატონი ბიმაიმაშვილი ამბობდნენ, რომ მოდი მივცეთ ხმა ივანიშვილს, მაგრამ მე რო დავაკვირდი, ეს ივანიშვილი არის, რო აფინანსებდა ამ ტერორისტებს, ამ სააკაკის ამ მაიმუნებს, რაღაცა თამაში თუ არ არის და რაღაცა შემოწყება თუ არ არის, ერთი და იმავე წრეზე მივდივართ უკვე. დავიღალოთ და არ ვიცი რას გულისხმობთ, როდესაც პატრიოტ ალიანსი ამბობდა ოროდის მოისმინეთ ასეთი განცხადება, ალბათ ეს 2012 წლამდე თუ ვერ გეტყვით, ვერ გავაკეთებ განცხადებას, თუმცა მადლობა იმისთვის, რომ დაგვიკავშირდით და ჩაერთეთ გადაცემაში. რა პრობლემები გაწუხებთ და რა არის ის მთავარი გამოწვევები, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს? მორიგი მაყურებელი გვერდდება. მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობა, პენსიონერი გირეკავთ. დიახ. ახლა რო გამოდიან პენსიონერები და რო იძახიან, მე თვითონ დიდი სტაჟი მაქვს მუშაობისა. თუ სტაჟის მიხედვით იყოს პენსიაო. აი როცა ეს დემოკრატია შემოვიდა, 20 წლის ბავშვები რო ეხლა მალე პენსიაში გავლენ და სამსახურები რო არაა, სამსახურო ვერაშოულობენ, რა ქნა ნიმახალგაზრდება. აი 45-50 წლის ბავშვებმა რა ქნა. რატო ამას არ ეკითხებით, რომ იძახიან აი სტაჟის მიხედვითაო? სად იმუშაოთ? სამსახურები არ არის, ქარხნები აღარ არის, ფაბრიკები აღარ არის, ცეხები აღარ არის, აღარაფერი აღარ არის. სად წავიდნენ, სად იმუშაოთ? გასაგებია, მესმის, სწორია თქვენი შეფასება. ჩვენ არ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ასე ვთქვათ, პენსია არ ქონდეს იმ ადამიანს, ვისაც არ უმუშავია და დამსახურება არ აქვს, მათ ექნებათ ჩვეულებრივი პენსია, ანუ ამ ადამიანების თქმით, და ვინც ვთქვათ სახელმწიფო სამსახურში და მთელი ცხოვრების განმავლობაში შრომობდა იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა განევითარებინა, მათ ექნებათ ვთქვათ განსაკუთრებული პენსია თავისი რანგიდან გამომდინარე. მადლობა ზარისთვის, ეს არ ვიცით, შორეული პერსპექტივა, ახლო პერსპექტივა, თუმცა ამ აზრსაც აქვს ფუნქციონირების და არსებობის უფლება. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვისმენთ ყველა შეფასებას და მოსაზრებას, რაც ჩვენი საზოგადოების მხრიდან მოდის. რა პრობლემები გაწუხებთ, მოუსმინოთ მორიგ მაყურებელს. ღია ეთერში ხართ. თუ შეიძლება ტელევიზორს ჩაუწიეთ რა ხმა. გისმენთ, ღია ეთერში ხართ. ალო, გისმენთ, ქალბატონო, ისაუბრეთ. ერთ
სამწუხაროდ არ მესმის, საერთოდ ვერ მოვისმინეთ თქვენი შეფასება, პრობლემა ჰქონდა ზარს და გაითიშა კიდევაც, აუცილებლად გექნებათ შესაძლებლობა, რომ კლავ დაგვიკავშირდეთ და ამ შემთხვევაში დაგვირეკეთ, ტელევიზორს ჩაუწიოთ ხმად და თქვენს პოზიციას უკეთესად მოვისმენთ. Მადლობა ზარისთვის, ცდელობისთვის, რომ პირდაპირ ეთერში თქვენი სათქმელი გამოგეხატათ და მოუსმინოთ მორიგ მაყურებელს. Ღია ეთერში ხართ. Televizor ჩაუწიეთ თუ შეიძლება ხმას გისმენთ, ღია ეთერში ხართ. Alo. გისმენთ ქალბატონო. Გენაცვალე, მე პენსიონერი ვარ 84 წლის. ის მის გენაცვალე. კი ბატონო, გისმენთ ისმე, ისაუბრეთ. ისაუბრეთ, გისმენთ. 84 წლის პენსი. ბატონო? ისაუბრეთ ქალბატონო, ნუ წვეთ საუბარს, გვესმის თქვენი ხმა. 84 წლის პენსიონერი ვარ. გაზის დავალიანება მაქვს და ვერ ვიხდი, გენაცვალე, ვერ ვიხდი. დავალიანებას მერიაში დავწერე განცხადება. მერიაში დავწერე განცხადება და უარი მეთქვა. ბატონ გალადემ დინარმა ალბათ არ მივიდა ეს ჩემი განცხადება, თორე უარს არ მეტყოდა. ძალიან ვთხო კახი კალადეს, რომ ეს დავალიანება ჩამომატერეს, თორე ზამთარში სიცივეში მომწევს ყოფნა. ძალიან ვთხო, ჩემი ტელეფონის ნომერია 5-9-31-41. გასაგებია. Მადლობა ზარისთვის. Მე იმედს ვიტოვე, რომ თქვენ გამოგეხმაურებათ, არ ვიცი, თბილისის მერია, რომელსაც მიმართეთ და რომელსაც ახლაც მიმართავთ ჩვენი ეთერის მეშვეობით, იმისთვის, რომ ცივ ზამთარში არ დარჩეთ გათბობის გარეშე და გაზის გარეშე. ძალიან სამწუხარო. არ ვიცი, აი რა შეფასება შეიძლება გავაკეთოთ მაშინ, როდესაც ჩვენ ჩვენს ქვეყანაში ასე ვთქვათ, ძალიან დიდ მიღწევებზე ვსაუბრობთ, ეკონომიკურ პროგრესზე ვსაუბრობთ, განვითარებაზე და ამ დროს გვესმის ის, რომ 84 წლის ადამიანი, ქალბატონი, პენსიონერი მარტო ხელა გაზის გადასახადის დავალიანება აქვს და ვერ ახერხებს ამის გადახდას და ცივ ზამთარს ელოდება იმას, რომ ალბათ არ ვიცი, გათბობის და ყველაფრის გარეშე დარჩება. მერიას მიუმართეო ქალბატონმა თქვა და იმედი დავიტოვოთ, რომ აი ამ გადაცემის შემდეგ რაღაცნაირად გამოიჩენენ მართლა გულისხმიერებას და თქვენი პრობლემა მოგვარდება. Მადლობა ზარისთვის და მე გისურვებთ იმას, რომ პრობლემა მოგიგვარდეთ. მოუსმინოთ მორიგ მაყურებელს. Ღია ეთერში ხართ. გამარჯობათ. გამარჯობა. ჩვენი თავარი პრობლემაა, რომ ზედმეტ მოლოდინებს ვაჩენთ. მოლოდინები არ უნდა გავაჩინოთ. ჩვენ ვართ ღარიბი ერი. საკმაოდ ცუდი დემოგრაფიით, საკმაოდ ცუდი მდგომარეობა ზოგადად მეზობლების მხრივ ომის მდგომარეობაში ვართ. აქ არ უნდა იყოს მოლოდინები, რომ ჩვენ ერთ წელიწადში, ორ წელიწადში რაიმეს ავაშენებთ, ან არ ვიცი, 1000 მოლოდინები, 17 მოლოდინები არ გავაჩინოთ მოკლედ რა. უნდა ვთქვათ, რომ 10 წელი დაახლოებით გაჭირდება ყველას. მაგრამ შემდეგ რაღაც ფორმით გამოიჯოვესდება მდგომარეობა. აი ესე უნდა თქვას, ნამდვილად შეშმარება პოლიტიკოსმა. აი 12 წელი რომ ქონდათ და 9 წელი მათმა რა უნდა თქვან აი ამ მოცემულობიდან? რატო ავირჩიეთ ქალბატონო, რატო ავირჩიეთ? მარტივი კითხვა. ხო, ეხლა აღარ ავირჩიოთ, დოსიო რა. გასაგებია. მადლობა თქვენი შეფასებისთვის, იმისთვის, რომ დაგვიკავშირდით და ჩართეთ გადაცემაში. 557-98-95-98 გახლავთ ჩვენი ტელეფონის ნომერი. გვესმის, რომ ერთ დღეში და ორ დღეში ვერ აშენდება ქვეყანა, თუმცა როდესაც 12 წელი გაქვს, 9 წელი გაქვს მართველობის, მაშინ უნდა საგრძნობლად დიდი პროგრესი განიცადოს ჩვენმა საზოგადოებამ, მოსახლეობამ და ხელშესახები უნდა იყოს თითოეულ ოჯახისთვის ის განვითარება, რომელსაც პირდებოდი 12 წლის წინ. მოუსმინოთ მორიგ მაყურებელს. Ღია ეთერში ხართ.
გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ხართ, ისაუბრეთ. გამარჯობა, გამარჯობა. გისმენთ, ქალბატონო. ესა, უკაცრავად, ამ სიღარიბის დაძლევაზე რო საუბრობენ. სიღარიბის დაძლევა, რომელ სიღარიბესია, ლაპარაკი, როცა ოჯახში მანქანები, ყველა ოჯახის წევს აქვს, კარგი სახლები, კარგი ის, რატო აღწელებენ ხმებს, რომ მოსახლეობას უჭირს და გაჭირების სიცვალვე არია. აი, თქვენ თუ უსმენდით ახლა რამდენიმე წუთის წინ ქალბატონმა დარეკა და თქვა, რომ გაზი მაქვს ჩაჭრილი 85 წლის ვარ, მივმართე მერიას და არავინ არ მეხმარება და მე თვითონ ვერ ვიხდიო. ეს ადამიანი აი ცივი ზამთრისთვის ემზადება ჩაჭრილი გაზით. ეს არ არის იმის მაგალითი, რომ ჩვენს ქვეყანაში ყველას არ ულხინს და ყველას არ ყავს ხუთი მანქანა და ზოგიერთები კომუნალურსაც კი ვერ ვიხდიან. იქით რას გეტყვით, შემოსიხარულო. ერთეულები არიან, რომ ესე თვითონვე უჭირვებენ თავიანთ თავს, მე SMS-ის შემოსიხარულო. გასაგებია თქვენი შეფასება, მე ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრ ადამიანთან მაქვს შეხება, რომელსაც თვითონ არ ჩაუგდია ასეთ მდგომარეობაში თავი, პენსიონერი როდესაც გირეკავს და გეუბნება იმას, რომ ასეთ მდგომარეობაშია, ის უკვე აღარ არის იმ ასაკში, რომ მას შეეძლოს მუშაობა და გამომდინარე აქედან მას ჭირდება სერიოზული მხარდაჭერა და ხარში დგომა სახელმწიფოს მხრიდან, თუნდაც იმით, რომ მისთვის ხელმისაწვდომი იყოს კომუნალური გადასახადების გადახდა. საკუთარი პენსიით მაინც რომ გადაიხადოს და აი ამასაც ვერ ვახწევთ ჩვენ. მოუსმინოთ მორიგ მაყურებელს, ღია ეთერში ხართ და რა პრობლემები გაწუხებთ? გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ხართ. ჩემი ფაიშკი. კი ბატონო, ისაუბრეთ ბატონო. ობები და გამოხმაურო ქალბატონს, რომელიც ეხლა შემოვიდა სულ რამოდენიმე წამის წინ. ქალბატონო, თქვენ ამ ქოჩიდანდებით გაფუღებული, ამ კიდე კომპენსაცია აღებული, ანუ ფუტადი რაღაცა სარგებელი მოქცეს, რომ ეს დაგეხეთქებინათ. აი ეგ არის, ესე იგი, უმაღლესი დონის წევლაზე უარესი და ბინებაზე უარესი, რაც ეხლა თქვენ თვით. აი თქვენ რა პრობლემებს დაასახელებდით? როგორც ეხლა მაქარს უჭიდა წეღარო გამოვიდა და მაგაზი უმარესად გაგიჭიროს განგება. აი მაგის ღირს. კარგით, კორექტულად თუ შეიძლება ძალიან გთხოვთ, თქვენ რა პრობლემებს დაასახელებდით, ეს რომ გითხრათ? გაგვითიშა მაყურებელმა თუ რადიომსმენელმა და მე ძალიან გთხოვთ, რომ თქვენს სათქმელი გამოხატოთ, იმიტომ რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, მე მესმის გაბრაზებული შეიძლება იყოთ, თუმცა ეს არის ღია ეთერი, ჩვენ ვერ ვახერხებთ, რომ ადამიანები აი ესე შევზღუდოთ საკუთარი ასე ვთქვათ აზრებით, თუმცა თქვენვე უნდა შეიკავოთ თავი და კორექტულად გამოხატოთ თქვენი სათქმელი. მოუსმინოთ მორიგ მაყურებელს, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. მაქვს პენსია, მაგრამ მე არ ვაგროვებ, რომ მოდით გადასახადი, ჯერ გადასახლებს მიხდი, მე ვანაწილებ, კვირაში უნდა რამდენი დავხარჯო. ასე რომ გასაგებია, ეს დამოკიდებულია ადამიანზე, როგორ მოიხმარს თავის პენსიას. გასაგებია ქალბატონო, თქვენ გაქვთ რაიმე პრობლემა? მინდა შემოსა, მაგრამ ისეთ არის, ნუ პანიკაში ნუ ვარდები. თქვენ რა პრობლემა გაწუხებთ, ამაზე საუბრობთ, რა პრობლემას დაასახელებთ? აი მომიშვინეთ, მე პრობლემა ძალიან ბევრი პრობლემა მაგენაც ვარი. ვარ ჯერ ერთი პენსიონერი, მარტო ხევარ, მაქვს ნეფრიტი ქრონიკული, მაქვს თვალებზე პრობლემა, მაქვს ანემია და ეხლა კოვიდთან დაკავშირებით გავდი, წელებს ვეღარ შველი ვერაფერს. დღეს წამედი, ვიპინე წამნები, 22 ლარი გადავიხადე. გასაგებია, მადლობა, გასაგებია თქვენი სათქმელი ქალბატონო. აი ესე დეტალურად არ გვექნება დრო, რომ ჩვენ გავიაროთ, თუმცა გავიგე თქვენი სათქმელი. მესმის ძალიან კარგია, რომ ახერხებთ თქვენი პენსიით თავი ირჩინოთ, თუმცა იგივეს ვერ ვიტყვით სხვებზე და მოდით ამ ადამიანს
ადამიანებსაც ნუ დავძრახავთ, როდესაც 300 ლარი არ ყოფნით, 315 ლარი არ ყოფნით და ვერ ახერხებენ. შეიძლება თქვენ 22 ლარი გეყოთ დღეს წამლებში, იმიტომ რომ ღმერთმანუ დაგაჭიროთ და ბევრი არ გჭირდებათ მედიკამენტი, თუმცა ზოგს უწევს სრულიად თავისი პენსიის გადახდა და ხშირად ესეც არ ყოფნის ხოლმე და წინასწარ უწევთ პენსიის, ასე ვთქვათ, გამოტანა სესხის სახით ბანკიდან. ამიტომ ყველა ადამიანს ინდივიდუალური, ასე ვთქვათ, ისტორია აქვს, ინდივიდუალური პრობლემა აქვს და ჩვენ ყველას ვუსმენთ. მოუსმინოთ მორიგ მაყურებელს, ღია ეთერში ხართ. ღია ეთერში ხართ, ისაუბრეთ. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. მე ძალიან მაინტერესებს, ჩვენ ვართ აბაშის რაიონის სოფელი ზანაქის, როგორ გითხრათ, იქ ცხოვრები. კი ბატონო. ჩვენ ნახევარი სოფელი გაზით რა, ნახევარი სოფელი, ორი თვე ათ წყალი გვაქვს ჩვენ. ვართ 21 სოლტნეში, წყალი რო არა გვაქვს ჩვენ. მერიაშიც ვიყავით, იქაც დავწერეთ, იქაც ტელევიზიაც, მაგრამ არავინ არაფერს არ აკეთებს და არ გვიყურებს ჩვენ. აი, ზაფხულში ადამიანს რო წყალი ჩაში არ ექნება. იმაზე სულ არ ვამბობ, კომუნიკაციებზე. გაზი, როგორ არ უნდა იყოს საქართველოში, სოფელში, სვანეთში ზევით არის, სადღაც აჭარაში ზევით არის და გაზი არ უნდა ქონდეს ჩვენ ადამიანებს, ხალხი არა ვართ. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მადლობა იმისთვის, რომ დაგვეკავშირდით და პირადი პრობლემა გააჟღერეთ. მესმის თქვენი ნამდვილად უნდა გქონდეთ, როგორ არ უნდა გქონდეთ და სწორედ ამიტომ საუბრობთ აი ამ პრობლემებზე, რომ დავანახოთ ჩვენ ხელისუფლებას, საზოგადოებას, რომ რეალურად არსებობენ ეს ადამიანები, ჩვენს გვერდით ცხოვრობენ, რომლებსაც არც გაზი აქვთ, არც წყალი აქვთ და მათ აი ამ პრობლემების მოგვარება აინტერესებთ და აი ეს არის მთავარი საკითხი, რაც მათ ტკივათ და აწუხებთ. მორიგი მაყურებლის შეფასება მოვისმინოთ, ღია ეთერში ხართ. თუ შეიძლება ტელევიზორს ჩაუწიეთ ხმა და გისმენთ. ტელევიზორს ჩაუწიეთ, თუ შეიძლება გაითიშა ზარი, გთხოვთ, როდესაც დაგვიკავშირდებით, ტელევიზორს გქონდეთ ხმა ჩაწეული და ისე ისაუბროთ ღია ეთერში წინააღმდეგ, შემთხვევაში უბრალოდ არ გვესმის სტუდიაში თქვენი ხმა. 557-88-95-98 გახლავთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი და რა პრობლემები გაწუხებთ, ამ თემაზე ვსაუბრობთ, რა არის ის ძირითადი მთავარი პრობლემები, რომელსაც გამოყოფთ. მორიგი მაყურებელი ყავს ხაზზე. ესეც რა, აი მე ერთ რესპონდენტს უნდა ვეპარო. ისეთი წინადადებით ვიხვამ, პენსიაზე დაკავშირებს გონი, უნდა მოგვიკლონ შეიძლება. გასაგებია. მადლობა ზარისთვის, იმისთვის, რომ დაგვიკავშირდით ჩაერთეთ გადაცემაში. ბევრი ადამიანი რეკავს და ყველა ერთ აზრზე ვერ იქნება. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის ყველა აზრი მისაღებია, თუმცა ფაქტი ის არის, რომ დღეს პენსიონერებს ძალიან სჭირდებათ დახმარება, ღირსეული ცხოვრების, ღირსეული მომავლის უზრუნველყოფა და ეს ყველაფერი აუცილებლად უნდა იქნეს გათვალისწინებული ჩვენი ხელისუფლების მხრიდან. ეს არის საზოგადოების დაკვეთა. მადლობა ზარისთვის და იმ აქტიურობისთვის, რომელიც გამოიჩინეთ. ინტერაქტივისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. დროებით.